კეისი მანქანისთვის აგროვებს ფულს. ის გასული 3 წლის განმავლობაში ყოველ წელს ერთნაირი რაოდენობის თანხას ინახავდა და ყოველი წლის ბოლოს მის ხელთ არსებული თანხა აღწერა ქვემოთ მოცემულ ცხრილში. როგორც ხედავთ, აგროვებული რაოდენობის ჯამი პირველ წელს, მეორე წელს და მესამე წელს. რა არის კეისის დოლარების ერთეულის ცვლილების სიჩქარე დროსთან მიმართებაში, ანუ რა რაოდენობის თანხას აგროვებს კეისი ერთ წელში? საინტერესო კითხვა. ესე იგი, აქ უნდა მივუთითოთ რა სიჩქარე არის, ანუ დოლარი წელიწადში, და გრაფიკულად გამოსახეთ ზემოთ აღწერილი პროპორციული დამოკიდებულება ისე, რომ X კოორდინატი გამოხატავდეს წლებს, ხოლო Y კოორდინატი გამოხატავდეს დაგროვილი ფულის რაოდენობას. კი ბატონო. ესე იგი, როგორც ხედავთ, ქვემოთ გვეუბნებიან, რომ X კოორდინატზე წლები წარმოიდგინოთ, რომ არისო გამოსახული, გადაზომილიო, ხოლო Y-ზე თანხა, ანუ ფული. დოლარი წელიწადში. ესე იგი, დავიწყოთ. პირველ წელს 1500 დოლარი დააგროვა. ამიტომ ერთიანის შესაბამისად უნდა გქონდეს 1500. წარმოვიდგინოთ, რომ ერთიანი აქ ნიშნავს 1000, ორიანი 2000, მაშინ ერთიანსა და ორიანს შორის იქნება 1.5, რაც იქნება 1500. და მეორე წელს უკვე ქონდა 3000. ესე იგი, 3000 იქნება, აი მეორე წლის შესაბამისად, ოღონ 3000-თან. რეალურად ორი წერტილი საკმარისია გრაფიკის ასაგებად, მეტი არაა საჭირო, აქ ზედმეტი ინფორმაციაც კი გვაქვს, მაგრამ მაინც შევავლოთ თვალი, კარგად ჯდება თუ არა, მესამე წელს აქვს 4500. მოდი ნახოთ, მესამე წელს 4500. მშვენიერია. ესე იგი, ზუსტად ჯდება. ეხლა გვეკითხებიან, ანუ გრაფიკი ავაგეთ უკვე, ორი წერტილი გქონდა, გრაფიკი ავაგეთ. ეხლა გვეკითხებიან, რა სიჩქარით აგროვებსო ფულს, ანუ წელიწადში რამდენს შოულობს. ეს ორნაირად შეგვიძლია რომ განსაზღვროთ, ერთი ვარიანტია უბრალოდ დავაკვირდეთ აქ, რომ ნახეთ, პირველ წელს 1500 აქვს, მეორე წელს აქვს 1500 მეტი, მესამე წელს აქვს კიდე 1500 მეტი. ანუ 1500 დოლარს იღებს ერთ წელიწადში. და მეორენერად ეს შეგვიძლია ვაჩვენოთ გრაფიკზეც, ანუ გრაფიკზეც შეგვიძლია დავანახოთ რა არის დახრილობა ამ გრაფიკის, ანუ დახრილობა წარმოადგენს ამ გრაფიკის სიჩქარეს, ხო? და როგორ? უბრალოდ Y-ში ცვლილება რაც არის, უნდა გაიყოს X-ში ცვლილებაზე. აი მაგალითისთვის, ნუ ეს შედარებით მარტივი იქნება, იმიტომ რომ X-ში ცვლილება აქიდან აქამდე არის უბრალოდ 1 და Y-ში ცვლილება არის 1500-დან 3000-ამდე 1500. 1500 გაყოფილი 1-ზე არის 1500. მაგრამ ეს ნარჩუნდება მთელ გრაფიკზე, ალბათ ისედაც იცით, აი მაგალითად 0-დან, ანუ საერთოდ ვიცი რომ წელი არა გასული და ფული არ უშოვია, 2-მდე ცვლილება არის 2 და ცვლილება 0-დან 3000-ამდე არის 3000, ხო? 3000 გაყოფილი 2-ზე ასევე არის 1500. ან შეგვეძლო კიდე ესე გვეჩვენებინა. მესამე წელს ხომ აქვს 4500? აი ეს არის მესამე წელი და აქვს 4500. პირველი წლიდან მესამე წლამდე 2 წელია გასული და 1500-დან 4500-ამდე 3000 დოლარი არის მომატებული. ისევ 3000 გაყოფილი 2-ზე 1500. ესე იგი ჩავწეროთ აქ 1500.